გააკეთეს სათამაშო აპარატები, მუდმივად განახლებადი თამაშები, VIP ოთახი, მაქსიმალური ჯეკპოტი. ხოლოდ მონტე კარლოში საუკეთესო სათამაშო აპარატები საქართველოში და გაცემის ყველაზე მაღალი პროცენტი. 11 მაისს კი თამაშდება კია სორენტო 2015 წლის. მისამართი თბილისი ვაგზლის მოედანი ბავშთა სამყაროსთან. მონტე კარლო გისურვებთ მოგებას. კომპიუტერები, ტელევიზორები, კონდენციონერები, მიკროტალღური ღუმელები, მაცივრები, პლანშეტური კომპიუტერები, გასქურები და სხვა საყოფაცხოვრებო ტექნიკის ფართო არჩევანი, დაბალი ფასები ორწლიანი განვადება, თვეში მხოლოდ და მხოლოდ 25-30 ლარიდან. ბოლნიში სულხან საბას 39-ში ვესტელის შენობაში მდებარე ავეჯის მაღაზია გთავაზობთ. საწოლებს 115 ლარიდან, სამზარეულოებს 350 ლარიდან, საძინებლებს 550 ლარიდან, კომპიუტერების მაგიდებს 150 ლარიდან, ტელევიზორის მაგიდებს 110 ლარიდან, კომოდებს 80 ლარიდან, რბილ სამეულებს 450 ლარიდან, ზალის კედლებს სტენკას 550 ლარიდან, მისაღების კარადებს 250 ლარიდან, 2-1 ნახევარ ადგილიან საწოლებს, ბავშვის საწოლებს, მაგიდებს, სკამებს და კიდევ მრავალი ასორტიმენტს ისავეჭს. სხვა მაღაზიებთან შედარებით აქ მოგემსახურებიან 30-50%-იანი ფასდაკლებით. ადგილზევე მოქმედებს საბანკო უპროცენტო განვადება. სულ რამდენიმე წუთში არ არის საჭირო არავითარი საგარანტიო და სხვა სახის დოკუმენტაცია. უპროცენტო განვადებას განახორციელებთ მხოლოდ პირადობის მოწმობით. ვიზუალურად არსებული ავეჯის პარალელურად ნებისმიერი გემოვნების, ხარისხისა და ფასების გათვალისწინებით შემოგთავაზებენ კატალოგს. შეარჩოთ თქვენთვის სასურველ ავეჯს და ჩვენივე ტრანსპორტით მოგართმევთ სახლში. კატალოგი გათვალისწინებულია ყველა გემოვნების მომხმარებელზე. მოვწანდით, გააკეთეთ გონივრული არჩევანი და გაამდიდრეთ თქვენი ოჯახი მყუდრო და სასიამოვნო ელეგანტური ავეჯით და კიდევ ყველა როგორც ნაღდი ისე განვადებით შეძენით და დამატებით ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე გადმოგეცემათ საჩუქარი. დაბალი ფასები, ნულოვანი უპროცენტო განვადება, ფართო ასორტიმენტი, შეკვეთა კატალოგის მიხედვით, ნივთის სახლამდე ტრანსპორტირება, შეძენილ ავეჯს პლუს უსასყიდლო საჩუქარი, ესაა ჩვენი სადღეისოს და სამომავლო პრიორიტეტები. აქცია ფინგა ბანკში 30 აპრილამდე აიღეთ სწრაფი აგროსესხი 20000 ლარამდე გიროოს გარეშე და ისარგებლეთ საშეღავათო პერიოდით რამდენჯერმე. სხვა ბანკში სესხის გადაფარვის შემთხვევაში გთავაზობთ განსაკუთრებულ პირობებს. სესხის დამტკიცების, თანხის გატანის და სესხის წინსწრების დაფარვის საკომისიო 0%-ია. ფინგა ბანკი, იქ სადაც გჭირდებათ. ბოლნისის მუნიციპალიტეტში მიმდინარე წლის 20 თებერვალს დაიწყო ავტობუსის მოსაცდელების რეაბილიტაცია, თუმცა მუშაო პროცესი ამ დროისთვის შეჩერებულია. როგორც სამუშაო შემსრულებელი კომპანია გზამშენი 2014 აცხადებს, შეფერხება უამინდობის გამო მოხდა და თვის ბოლოსთვის რეაბილიტაცია დასრულდება. მოხდება საცდელების შეღებვა, გადახურვა და არსებული ხის მასალის შეცვლა. სულიერ მიდების გამო შეფერხება მოხდა, იმიტომ რომ წვიმები იყო და ვერ ვახერხებთ ამის შეღებვას და ეხლა ფაქტიურად თითქმის დამთავრებული გვაქვს ეს შეღებვა. მაგრამ ფერთან დაკავშირებით რაღაც პრობლემები არის და ამ რამოდენიმე დღეში გამოსწორდება ეს ყველაფერი და ანუ დაიწყება შემდეგ ახალი გადაღება და გადახურვა დამთავრდება 28-ში გვაქვს გათვლილი დაამთავროთ ეს ყველაფერი. ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის განცხადებით სამუშაოს ღირებულება 13000 ლარამდეა და მშენებელს ობიექტის ჩასაბარებლად მარტის ბოლომდე დრო კიდევ აქვს. შეფესე გზამშენი 2014 ახორცელებს სამშენებლო სამუშაოებს 13000 ლარამდე ღირებულებით ხელშეკრულება გაფორმებული. ამინდებმა შეუშალა ხელი წვიმებმა, საღებავი არ იყო გამშრალი ზოგიერთ ადგილზე და დაზიანებაც მოხდა წვიმების გამო. ამიტომ შენებელს მიეცა მითითება, თავიდან გადაფრიკავს და განახორცელებს ხელახლა შეღებვას. სამუშაო შესრულების ვადა აქვს თვის ბოლომდე, ჯერჯერობით ვადებში ეტევა, დარღვევა, ასე ვთქვათ, სამუშაო პროცესის არ არის. ჯამში რეაბილიტაცია სულ 17 მოსაცდელს ჩაუტარდება. სამუშაოზე დასაქმებულია 15 ადამიანი.
23 მარტს ბოლნისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგარეშეს ხდომა გამართა, სადაც დეპუტატებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული 6 საკითხი განიხილეს. ცვლილება შევიდა მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე სახელმწიფო და ადგილობრივი თვითმმართველი ერთეულის საკუთრებაში არსებული არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნორმატიული ფასის შესახებ 2015 წლის 2 მარტის საკრებულოს ნომერ 15 დადგენილებაში. ასევე სახელმწიფოს მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ავტომანქანა უსასყიდლოდ გადაეცა. Პირველი საკითხი ეხებოდა ნორმატიული ფასის განსაზღვრის შესახებ დადგენილებაში ცვლილების შეტანას. შეტანის შესახებ, ანუ კერძოდ ცვლილება შევიდა მეხუთე მუხლში, ხოლო მეორე საკითხი ეხებოდა მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული მოძრავი ქონების გადაცემა სახელმწიფოსთვის, რომელმაც შემდგომ ის უნდა გადასცეს საგანგებო მართვის სააგენტოს. Ეს ქონება არის ავტომობილი Mitsubishi L200. Თომაზე დეპუტატებმა ასევე განიხილეს და დამტკიცეს ბონისის მუნიციპალიტეტის გამგეობის საშტატო ნუსხაში საკრებულოს 2014 წლის 20 ოქტომბრის 70-მერო განკარგულებაში ცვლილების შეტანა. კენჭისყრაზე გავიდა ადგილობრივი თვითმმართველობის მოხელის თანამდებობის დასაკავებლად დამატებით საკვალიფიკაციო მოთხოვნების დამტკიცება. Როგორც ხდომაზე გახდა ცნობილი, 38 წელზე კვლავ გამოცხადდა კონკურსი და მსურველებს 1 აპრილამდე ექნებათ საშუალება გაიარონ რეგისტრაცია Hergo G-ზე. Justicis Saministro Servisebis Momsakhurebis Saagento regionebshi ashenebs sazgadovi tsentrebs sadats adglobri mosakhleba miirebs Justicis Saministros qela servise shekheba servisebis gamantarebs saagentos servise sajaro registris servisebze samokhalako registris servisebze da aseve eronuli arkhivis nebismier servisze momsakhurebas გამომდინარე იქიდან, რომ დელეგირებული უფლო მოსლები ჩვენმა მოხელეებმა უნდა შეასრულონ იქ ოპერატორის ფუნქციები ამ საზოგადოებრივ ცენტრში, შევიდა ცვლილება გამგეობის საშტატო ნუსხაში, განისაზღვრა მთავარი სპეციალისტის ორი შტატი შესაბამისი დატვირთვით და საკვალიფიკაციო მოთხოვნებში, რომელიც ამ შტატზე კონკურსი უნდა გამოცხადდეს. საკრებულომ თანხმობა მისცა მუნიციპალიტეტის გამგებელს განახორციელოს გამარტივებული შესყიდვები დაბა კაზრეთში იუსტიციის სამინისტრო აშენებს საზოგადოებრივ ცენტრს, სადაც ეზოს მოწესრიგება ადგილობრივ ხელისუფლებას ევალება და სწორედ აღნიშნული სამუშაოების ჩასატარებლად მიეცა ნება გამგებელს გამარტივებული შესყიდვების თაობაზე. კაზრეთში შედება სოციალური მომსახურების სახლი და მიმდებარე ტერიტორია, ანუ ეზო მისი კეთილმოწყობა მოპირკეთება და პირდაპირი წესით გამგებლისთვის მინიჭება იმისა, რომ პირდაპირ ერთ კაცთან მოახდინოს ერთი ნებართვის მისცემა საკრებულოდან. ბოლნისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგგარეშეს ხდომაზე განხილულ საკითხებს დეპუტატებმა ერთხმად დაუჭირეს მხარი. Акция Pinga Bank-ში. Თუ გაქვთ ბიზნესი, 30 აპრილამდე გადმოიტანეთ სესხის 60000 ლარამდე და ისარგებლეთ განსაკუთრებული პირობებით. სესხის დამტკიცების და გატანის აკომისიო 0%. 20000 ლარამდე სესხი გაიცემა გირაოს გარეშე. Pinga Bank-ი იქ, სადაც გჭირდებათ. Yaxşı oyuncaq aparatları, VIP otaqlar, maksimal dərəcədə jackpotlar. Mayın 11-də isə Kia Sorento 2015 oynanır. Ünvan, Tiflis Vağzal Meydanı uşaq dünyasına yaxın. Monte Carlo sizə uğurlar arzulayır. კომპიუტერები, ტელევიზორები, კონდენსიონერები, მიკროტალღური ღუმელები, მაცივრები, პლანშეტური კომპიუტერები, გასქურები და სხვა საყოფაცხოვრებო ტექნიკის ფართო არჩევანი, დაბალი ფასები, ორწლიანი განვადება, თვეში მხოლოდ და მხოლოდ 25-30 ლარიდან. ბოლნისში სულხან საბას 39-ში ვესტელის შენობაში მდებარე ავეჯის მაღაზია გთავაზობთ. საწოლებს 115 ლარიდან, სამზარეულოებს 350 ლარიდან, საძინებლებს 550 ლარიდან, კომპიუტერების მაგიდებს 150 ლარიდან, ტელევიზორის მაგიდებს 100 ლარიდან,
კომოდებს 80 ლარიდან, რბილ სამეულებს 450 ლარიდან, ზალის კედლებს სტენკას 550 ლარიდან, მისაღების კარადებს 250 ლარიდან, 2-1 ნახევარ ადგილიან საწოლებს, ბავშვის საწოლებს, მაგიდებს, სკამებს და კიდევ მრავალი ასორტიმენტის ავეჯს. სხვა მაღაზიებთან შედარებით აქ მოგემსახურებიან 30-50%-იანი ფასდაკლებით. ადგილზევე მოქმედებს საბანკო უპროცენტო განვადება. სულ რამდენიმე წუთში არ არის საჭირო არავითარი საგარანტიო და სხვა სახის დოკუმენტაცია. უპროცენტო განვადებას განახორციელებთ მხოლოდ პირადობის მოწმობით. ვიზუალურად არსებული ავეჯის პარალელურად ნებისმიერი გემოვნების, ხარისხისა და ფასების გათვალისწინებით შემოგთავაზებენ კატალოგს. შეარჩევთ თქვენთვის სასურველ ავეჯს და ჩვენივე ტრანსპორტით მოგართმევთ სახლში. კატალოგი გათვალისწინებულია ყველა გემოვნების მომხმარებელზე. მოორძანდით, გააკეთეთ გონივრული არჩევანი და გაამდიდრეთ თქვენი ოჯახი მკვიდრო და სასიამოვნო ელეგანტური ავეჯით და კიდევ ყველა როგორც ნაღდი ისე განვადებით შეძენით და დამატებით ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე გადმოგეცემათ საჩუქარი. დაბალი ფასები, ნულოვანი უპროცენტო განვადება, ფართო ასორტიმენტი, შეკვეთა კატალოგის მიხედვით, ნივთის სახლამდე ტრანსპორტირება, შეძენილ ავეჯს პლუს უსასყიდლო საჩუქარი, ესაა ჩვენი სადღეისოს და სამომავლო პრიორიტეტები.